საჯარო არის საერთო კავკასიური პროცესი ადგილობრივი მოსახლეობის თურქეთის იმპერიაში ძალ დატანებით გადასახლება, რომელიც მიმდინარეობდა მე-19 საუკუნეში. მოხაჯირობა დაკავშირებულია არამარტო ჩრდილო კავკასიელებთან, არამედ დაკავშირებულია საქართველოსთანაც, რადგან ქართველებიც იყვნენ მოხაჯირები. სამცხე-ჯავახეთის მოსახლეობა იძულებით გადაასახლეს, როდესაც 1828 წელს რუსეთის იმპერიამ ყოფილი როდესაც ახალციხის საფაშო დაიპყრო, ამის შემდეგ ადგილობრივი მაჰმადიანი მოსახლეობა ოსმალეთის იმპერიაში გადასახლდა. მოხაჯირობა თითქოს დაკავშირებულია რელიგიურ მომენტთან, მაგრამ ასე სულაც არ არის. ეს არის პოლიტიკური პროცესი. რუსეთის იმპერიას უნდოდა თავიდან მოეშორებინა მისადმი განსაკუთრებით ტრულად განწყობილი მოსახლეობა. რუსეთ-კავკასიის ომის ერთი ეტაპი დამთავრდა 1859 წელს, როდესაც რუსეთმა ჩრდილო-აღმოსავლეთ კავკასია, ჩეჩნეთი და დაღესტანი დაიპყრო. ამას მოყვა ჩეჩნეთ-დაღესტნის მოსახლეობის ერთი ნაწილის 100,000-მდე სულის გადასახლება ოსმალეთის იმპერიაში. რუსეთ-კავკასიის ომის მეორე ეტაპი და საერთოდ რუსეთ-კავკასიის ომი დამთავრდა 1864 წელს დასავლეთ კავკასიის დამორჩილებით, როდესაც ჩერკეზული ტომები დაემორჩილა რუსეთის იმპერიამ. ომი დამთავრდა 1864 წლის 21 მაისს მზიმთას ზემო წელში ჯიქების მთის თემი არჩიფსი დაემორჩილეს რუსებმა და 21 მაისს აქ გამოცხადდა რუსეთ-კავკასიის ომის დამთავრება. ასე გადასახლდნენ მრავალრიცხოვანი ჩერკესთა ეთნოგრაფიული ჯგუფები: ჟედუხები, აბაძეხები, შავსუხები, ნათხვაჯები, ასევე მთლიანად გადასახლდნენ უბიხები, გადასახლდნენ აგრეთვე ჯიქები. და 1864 წლიდან ჩრდილოეთ კავკასია უშუალოდ რუსეთის ადმინისტრაციულ ოლქად იქცა. ამ ომის შემდგომ რუსეთის ხელისუფლებამ უკვე გადაწყვიტა საბოლოოდ დაემორჩილებინა აფხაზეთი, სადაც დარჩენილი იყო ადგილობრივი მმართველობა. აფხაზეთში არსებობდა სამთავრო. 1864 წლის ივნისში რუსეთის ხელისუფლებამ აქტიურ ღონისძიებებს მიმართა სამთავროს გასაუქმებლად და იმპერატორის ბრძანება იქნა გამოქვეყნებული აფხაზეთის სამთავროს გაუქმების შესახებ. 1864 წლის ივლისში რუსეთის ადმინისტრაციამ აფხაზეთის სამთავროს საბოლოოდ გაუქმა და უკანასკნელი მთავარი მიხეილ შავაშიძე რუსეთში იქნა გადასახლებული. რუსეთის ხელისუფლება მიიღო გადაწყვეტილება აფხაზების გასახლებისა. 1867 წლის აპრილიდან ივნისის ჩათვლით მიმდინარეობდა აფხაზების იძულებითი გადასახლების პროცესი და მაშინ გაასახლეს, ოფიციალური ციფრი ცნობილია, 19,342 აფხაზი. შემდეგ უკვე 1867 წელს კიდევ ერთი ანტირუსული გამოსვლა მოხდა აფხაზეთში, აფხაზების აჯანყება. ამას მოყვა აფხაზების კიდევ გადასახლების კიდევ მეორე ტალღა 1867 წელს და მაშინ გადასახლდა დაახლოებით 32,000 აფხაზი.